Egypt, Szegi, Messeres, Briellura, Sopis, Sagamina, Polopil, Letanze, Szenu, Asam, Szerepis, Polisiaci, Szosuko, Czerwa, Prawie Sistus. Zivisze, Skolepis, Szenu. Გამომდინარე ჩვენ ძელს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თავის გაკეთების პარტობის მთლიანად პარტული გაკლავთ. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების პირველი ეტაპი წარმატებით დაასრულა. გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით მავნებლის პოპულაცია ძალიან მნიშვნელოვნად არის შემცირებული, რაც მნიშვნელოვანია, გეოგრაფიული არეალი არ არის გაზრდილი და მავნებელი მოქცეულია ძველ გეოგრაფიაში, ანუ დასავლეთ საქართველოში. მინდა უპირველეს ყოვლისა მადლობა გადაუხადო ადგილობრივ მოსახლეობას, რომლებმაც გაითავისა მათი ჩართულობის მნიშვნელობა სახელმწიფოსთან ერთად ამ ბრძოლის ღონისძიებებში. ამას ნამდვილად აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რამეთუ მხოლოდ სახელმწიფო ამ პრობლემას თავისთავად ვერ მოაგვარებს თითოეული მოქალაქის ჩართულობის გარეშე.